კოკა ძვირფასო ძალიან მიხარია რომ შევხდით ეხა ცოტა ისეთ ამპლუაში რომელსაც არ ველოდი იმიტომ რომ ჩვენი პირველი შეხვედრები მაინც წარმომედგინა ან დიალოგის ან საქმიანი და საქმის კეთების დროს დიალოგის და შემოქმედებით თანამშრომლობის სიტუაციაში ყოველ შემთხვევაში ძალიან გახარებული ვარ იმითი რომ შენმა წარმატებით ჩავლიდმა master class mot workshop man როგორ ქვია ხოლმე ამას არ ვიცი კონსერვატორიაში ეგეთი რეზონანსი იქონია სტუდენტები ძალიან მოტივირებულები კი არა რა დავარქვა ამას ხო ძალიან ფრთაშესხმულები არიან და ეს მე მგონი არის სწორედ ის იმპულსები რომლებსაც ძალიან დიდხანს არ უწერია ჩაქრობა და ჩაქრობის პირას როცა იქნება აუცილებლად უნდა გამეორდეს იმიტომ რომ ეს თავისთავად ის იმპულსებია და იქითკენ არის ბიძგი საიტკენაც ჩვენი საზოგადოება მინდა რომ წავიდეს ყოველ შემთხვევაში სტუდენტური საზოგადოება. შენც ჩემთვის ხარ ის მაგალითი გონება გახსნილი და ფართო ჰორიზონტის ქართველი ახალგაზრდის რომელიც მუსიკაშიც სულ ერთია რა წარმომავლობის არის და მე საით გაუხვევს და რა სტილისტიკაში იმუშავებს მუსიკაშიც ძიებს სწორედ იმ ახალს და იმ განსაკუთრებულს როგორადაც უნდა იქნეს დანახული ჩვენი მთელი რეალობა სულიად ჩვეულებრივიში უნდა ვეძებოთ სულიად არაჩვეულებრივი ამაზე თქო შენბერგმა სწორედ ეს არის სიახლე და ხელოვნების შემოქმედება საერთოდ ეხა მაინტერესებს პირველ რიგში შენი შთაბეჭდილება ჩვენი სიტუაციისგან იმიტომ რომ ფაქტია რომ ძალიან ბევრი რამე ისე არ არის როგორც იქ სადაც ჩვენ სწავლობდი გულისხმობ შტუტგარტს და იქ სადაც ჩვენ ახლა სწავლობ გულისხმობ ოსლოს იმ ვითარებას რომელშიც ჩვენ დღეს ვიმყოფებით რა ვიცი მე ვთვლი რომ ყველა ქვეყანას გააჩნია თავისი ტრადიციები ამ ქვეყნებში არსებობს რაღაც გარკვეული კულტურა გარკვეულ სფეროებში ეს კულტურა არ არსებობს ეს არ არის არც კარგი არც ცუდი პრინციპში ეს მოიტანა დრომ და ეს მოიტანა ქვეყნის გამოცდილებამ ასე ვთქვათ და ვითარებამ რაც ამ ქვეყნებში წლების მანძილზე იყო. რაც შეეხება საქართველოს ეს სფერო ზოგადად, ანუ თანამედროვე მუსიკა, ახალი მუსიკა, მოდით ასე ვთქვათ. და ზოგადად ელექტრონული მუსიკა, რომელიც ამ ახალი მუსიკის განუყოფელი ნაწილია, ელექტრონული ტექნოლოგიები. პრინციპში როგორც ტრადიცია არ გვაქვს. ანუ ამ სფეროში ასე ვთქვათ ჯერჯერობით არ გვაქვს და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს ტრადიცია ოდესღაც გაჩნდეს ანუ ვიღაცა დაავადდეს ასე ვთქვათ ამ ინტერესით და ვიღაცამ დაიწყოს ამ საქმის კეთება აი ეს ყველაფერი ეს ვორკშოპები თუ ლექციები ემსახურება იმას რომ ის სტუდენტები რომლებიც პრინციპში კლასიკურ ტრადიციებზე არიან აღზრდილები დაინტერესდნენ ამ სფეროთი და მოინდომონ საკუთარი ცოდნის გაღრმავება ამ მიმართულებით ასე ვთქვათ. ის პერიოდი რა პერიოდში ეს ვორკშოპები ტარდებოდა, ვთქვათ ერთი კვირა. საკმარისი იყო იმისთვის, რომ სტუდენტებისთვის ასე ვთქვათ მიმეწოდებინა ის ინფორმაცია, რა ინფორმაციაც მათ დაინტერესებდათ და მაქსიმალურად ვეცადე რომ ეს მოტივაცია ასე ვთქვათ გამეღვივებინა მათში რომ რაღაცნაირად ესა კითხი მათთვის გამხდარიყო მნიშვნელოვანი. ხო მე პირველი შეხვედრებიდან შემეკნა შტაბიშტირებო რომ სტუდენტების ინფიცირება თუ რა ქვია მაგას მოტივირება. ხო ეგრე გამოდის. ძალიან კარგად გამოდის ჯერთი იმიტომ რომ სტუდენტები არიან ემოციურად და ცოტათი ესთეტიკურადაც მე მგონი უკვე მზად იმისთვის ყოველ შემთხვევაში ძალიან კარგად იცოდნენ ვინ ჩამოდის და რაზე იქნება ლაპარაკი მეტნაკლებად ესეც კი იცოდნენ კარგი იქნებოდა თუ ერთი ორ სიტყვას მიამბობდი მე და მსმენელს შენზე შენ დასაწყისზე შენი კომპოზიტორობის და მე სტუდიაში დასვლაზე და მე ოსლოში გადასვლაზე და ცოტა პერსპექტივაზეც. თბილისში სწავლის პერიოდში ძირითადად ვიყავი დაკავებული ვიოლინოზე დააკვრით. მე ვიყავ მე ვიოლინე, სწავლობდი სამედიცინო ფაკულტეტზე და დავამთავრე სამედიცინო ფაკულტეტი. და
ფაქტიურად კონსერვატორიაში როდესაც მოუხდი, აი მაშინ დაინტერესდი კომპოზიციით აქტიურად, მაგრამ მოიხსენებათ ახლა მთელი ცხოვრება რაღაცას რომ მიუძღვნი, ერთგვართან ინსტრუმენტს როდესაც მიუძღვნი, ეს არის რაღაც ასეთი სპორტული მუშაობა რა, ყოველდღიური, რაღაცნაირად ვერ წარმოგიდგენია რომ ამ ამბავს მოცილდე და ფაქტიურად შენი სპეციფიკა შეიცვალო და ეს გადაწყვეტილება მივიღე საკმაოდ გვიან. ფაქტიურად მე კურსზე გადავდიოდი კონსერვატორიაში და აი გთქვი რომ მე მინდა დაუშვათ აი მუსიკის წერა და ამ საქმის კეთება. და აღმოჩნდა რომ ეს არ იყო არც თუ ისე გვიანი იყო, იმიტომ რომ პრინციპში გამიმართლა 2 წელი ვისწავლე პარალელურ რეჟიმში საკომპოზიტოროზე და საიოლინოზე და მერე წავედი შტუტგარტში. ძალიან მინდოდა მარკოს ტროპასთან სწავლა და აქაც ამ შემთხვევაში გამიმართლა და მოვხვდი მარკოს ტროპასთან. ახლა რაც შეეხება თვითონ კომპოზიციას, რეალურად აქ ვიყავი დაინტერესებული ტრადიციული საკომპოზიტორო სკოლებით. და პრინციპში ის რაც აქ ასე ვთქვათ გავრცელებულია, რაც ჩვენ ძალიან კარგად აი მე-20 საუკუნის დასაწყისი და მე-20 საუკუნის ასე ვთქვათ შუა პერიოდი საკომპოზიციო ხელოვნების იყო ჩემი ასე ვთქვათ ორიენტირი, ძირითადი ორიენტირი. მაგრამ მას შემდეგ რაც წავედი შტუტგარტში გარკვეულწილად შემეცვალა შეხედულებები, რა თქმა უნდა გარემოდან გამომდინარე, მანამდე მინდოდა რომ ასე ვთქვათ გავცნობოდი უკეთ დღევანდელ მუსიკას, ის რაც დღეს კეთდება, ის რაც დღევანდელი ესთეტიკა და აქედან გამომდინარე ასე ვთქვათ დავიწყე ჩემი კომპოზიციის ერთგვარი რეფორმირება. ანუ შტუტგარტში სწავლის პერიოდში ყველაზე მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ, ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი ის ვიყავი და ინტერესებული ის იყო ბგერა, ბგერის ბუნება, ბგერის აღნაგობა და ბგერა ზოგადად როგორც ესე იგი მუსიკის ფონეტიკა. ეს თუ ჩაგიჭრები, იმიტომ რომ სამჯერ ითქმარი სიტყვა ბგერა. ხო. და უნდა დავა კონკრეტოდ რა არის ამაში, იმიტომ რომ კი ბგერა ერთი მნიშვნელობით ის არის სწორედ საუნდის ერთ-ერთი მნიშვნელობა, კარგად ბგერა შეიძლება ითარგმნოს. მაგრამ ჟღერადობა შეიძლება უფრო კარგად მოიწოდეს საუნდის სემანტიკურ ველს, თუმცა ეს არის რაღაც ხელოვნურად ნაწარმოების სიტყვა. სულხან სავაზრო ჟღერა აქვს, ყველაზე კარგი ეგ შეიძლება იყოს, მაგრამ იქაც რაღაც კონკრეტულ ხმაურზე ნათქვამი. მოგეთ არ ვიცით რა არის და საუნდი. ო, აი გერმანული კლანგ, გერმანული ერთადერთი ენა მგონია, ბევრი ენა არ ვიცი. 3-4 ენა რომელიც ვიცი, ამ 3-4 ენა ყველაზე უფრო გარტყმული და მიზანში მოხვედრილი არის კლანგ. კი, აბსოლუტურად გეცნობთ. აბსოლუტურად, იმიტომ რომ გერმანული ენის ფარგლებში ამ სიტყვას რაღაცა განსაკუთრებული ისეთი მნიშვნელობა რა, სემანტიკა. მოკლედ, ასე ვთქვათ, დაინტერესებული ვიყავი ფენომენით კლანგ, მაშინ. ასე ვთქვათ, როგორც sound, sound, ხო, sound-ით, ანუ დავდოთ ეს ტერმინი, აცი. sound-ით და sound-ის ასე ვთქვათ ფუნდამენტური შემეცნებით. აი მოგიხსენებათ ახლა არსებობს უამრავი ინსტრუმენტი, ნებისმიერი ასე ვთქვათ ინსტრუმენტების კომბინაცია შეიძლება აქციოს კომპოზიტორმა საკუთარი მუსიკალური ენის განუყოფელ ნაწილად რა, მაგრამ ინსტრუმენტები მოგიხსენებათ ინსტრუმენტებს აქვს შეზღუდული შესაძლებლობები. აქედან გამომდინარე ელექტრონიკა, ელექტრონული საშუალებები დღევანდელ დღეს გვაძლევს შანსს რომ გავაკეთოთ ახალი ბგერები. ან დავამუშაოთ ინსტრუმენტული ბგერები ისე რომ ისინი ჩვენთვის გახდეს კიდევ უფრო საინტერესო. ფაქტიურად ინსტრუმენტი შევქმნათ ახალი ელექტრონულად, რომელიც ფიზიკურ კანონებს აღარ ემორჩილება. კი, აი როგორც აი ჰელმუტ ლახენმანის ასე ვთქვათ, ასე კონცეფცია, კომპოზიტორმა უნდა შექმნას საკუთარი ინსტრუმენტი. აი ეს არის კომპოზიტორის უმთავრესი ფუნქცია. და პრინციპში ესე იგი მხოლოდ და მხოლოდ მუსიკის წერა არ ნიშნავს სიტყვაზე ვთქვათ ასე ვთქვათ საკუთარი საკომპოზიტორო ენის რა საკუთარ საკომპოზიტორო ენას ჭირდება ძალიან დიდი მუშაობა საკუთარი საკომპოზიტორო ენის ფორმირებას. ეს მუშაობის პროცესი ყველასთან სხვადასხვა გვარად ასე ვთქვათ იჭიმება რა. იყვნენ კომპოზიტორები ვინც ამას ეძებდნენ 10 წლეულების მანძილზე, იყვნენ კომპოზიტორები ვისაც ეს დაბადებიდანვე ჰქონდათ ალბათ არ ვიცი ინტუიციაში ღმერთისგან დაფერთხილი. მოკლედ ეს ვარირებს ძალიან სერიოზულად, მაგრამ აი ამ ასე ვთქვათ ქაოტურ სამყაროში, სადაც ყოველს თავისი ინდივიდუალური ასე ვთქვათ მუსიკალური ცხოვრება გააჩნია რა და დინამიკა მუსიკალური ცხოვრების.
არსებობს ძალიან მარტივი კონკრეტული ფიზიკური მოვლენები, რომლის შესწავლაც არავის არაცხენდა. Და აი ამ მარტივი კონკრეტული ფიზიკური მოვლენების შესწავლის პროცესში ძალიან ბევრი იდეა და აზრი იბადება. შესაბამისად, მე ვთვლი, რომ კომპოზიტორისთვის უმნიშვნელოვანესია ის, რომ იმუშაოს თავის კონკრეტულ საკუთარ ჟღერადობებზე და, ასე ვთქვათ, განავითაროს ეს სამყარო, შექმნას თავის საკუთარი ინსტრუმენტი. აი, ეს იყო ჩემი ძირითადი ორიენტირი რა. რაც შეეხება შტუტგარტის, მერე გადავედი ოსლოში და ოსლოშიც ზუსტად ამითი ვარ დაკავებული. დაკავებული ვარ იმითი, რომ კიდევ შევმატო პარამეტრები იმ რაღაც კონკრეტულ, ასე ვთქვათ, პალიტრას, რომელსაც ვაგროვებ შემდეგ მუსიკის დასაწერად. მე ვიცი, რომ ეს გროვებ მართლა ეს არ არის, რომ ჯერ რაღაცებს ვაგროვებ, მე დავხარჯო, იმიტომ რომ შემოქმედებითი პროცესია, ეს შეგროვება იმასაც ნიშნავს, რომ ამ შეგროვების ფონზე რაღაცები გამოდნება ხოლმე, ან რაღაცნაირად გამოსვლას ლამობს შენი ცნობიერებიდან თუ შენი ესთეტიკური მოთხოვნილებიდან გამომდინარე. ისე რომ არ ისა დარწმუნებული ვარ ამ მთელი ამ შენი სწავლის მანძილზე, ასევე რაღაც პროდუქციასთანაც გვაქვს საქმე და რაღაცები იქნება შენ. კი, ძირითადად სტუდენტურ პერიოდში, სტუდენტობის პერიოდში კომპოზიტორების უმრავლესობა ქმნის კამერულ მუსიკას, იმიტომ რომ შედარებით იოლად შესრულებადია შემდეგ. და მეც პრინციპში ვიყავი ყოველთვის დაკავებული კამერული მუსიკის შექმნით. თუ ინსტრუმენტულ მუსიკაზეა საუბარი. რაც შეეხება ელექტრონულ მუსიკას, ის სფერო, რომელიც მე მაინტერესებს, ეს არის rule based synthesis, ეგრეთ წოდებული. და ამ შემთხვევაში უკვე რა თქმა უნდა, კეთდება რაღაც კონკრეტული ალგორითმი, რომელიც შემდეგ გვაწევს რაღაცა კონკრეტულ. გამომარტე სინთეზი ჯერ და მერე კონკრეტულად ის სინთეზი, რომელიც შენ გაიძულე, შენ ინტერესის ფოკუსში. სინთეზი პრინციპში არის რა, სხვადასხვა მინიმალური პარამეტრებით, ასე ვთქვათ, სტრუქტურული აზროვნებით, რაღაცა ახალი კონკრეტული ჟღერადობის წარმოშობა და მოგეხსენებათ, არსებობს ზღვა სინთეზების სახეობებისა, ასე ვთქვათ, თითოეული სინთეზის სახეობა არის იგივე, რაც ფლობდე ინსტრუმენტს. აი, დაუშვათ, თუ ამომწურავად ფლობ frequency modulation, შენ შეიძლება თქვა, რომ შენ ფლობ ერთ ძალიან მნიშვნელოვან ინსტრუმენტს. ეს არის იგივე, რომ გახდე დაუშვათ მევიოლინე და ცხოვრება მიუძღვნა ამას. ისე როგორც დაუშვათ ჩაუნინგმა მთელი ცხოვრება მიუძღვნა აღმოაჩინა, მაგრამ მე თვითონვე მთელი ცხოვრება მიუძღვნა ამ საქმის შემეცნებას და ასე ვთქვათ ამ საქმის ამომწურავად გაგებას, შეცნობას. მოდი ვთქვათ ის, რომ სინთეზის თავი საწყისი არის ის, რაც შეიძლება ანალიზის შედეგი იყოს ჯერ. აბსოლუტურად. იმიტომ რომ ელექტრონულმა მუსიკამ, უბრალოდ ელექტრონულმა ტექნოლოგიამ, მოდი მოვიშველებ პიარბულენს და ვიტყვი, რომ ერთ-ერთი უდიდესი რევოლუცია მუსიკაში მოიტანა სწორედ იმან, რომ ტექნოლოგიურად შესაძლებელი გახდა ჟღერადობის მოლეკულარულ დონეზე ჩაღრმავება. ეს რო გახდა შესაძლებელი. კი. ეს რო გახდა, ჩაღრმავებოდით ჟღერადობას მოლეკულარულ დონეზე. და მოდი ჟან-პატისტ ფურიეც ვახსოვნოთ, რომლის თეორიების თანახმად ყველა არსებული ჟღერადობა შეიძლება დაიშალოს შემადგენელ სინუსოიდებად და მერე უკვე გზახსნილი გვაქვს ნებისმიერი ტიპის სინთეზის. ფაქტიურად მოხდა ის, რომ მე-20 საუკუნის დასაწყისში, აი მე-20 საუკუნემდე ესე ბგერები დაფრინავდნენ ადამიანების გარშემო და ადამიანები უბრალოდ აი რასაც დაინახავდნენ, აი მაქსიმალურად უღრმავდებოდნენ, კონცენტრირდებოდნენ, მაგრამ სტაციონარულ მდგომარეობაში ჟღერადობის მოთავსება მოხდა სწორედ იმ დროს, როდესაც ტექნიკა მისცა ადამიანს ამის საშუალება. აი ზუსტად. აი სტაციონარულ მდგომარეობაში მოხდა თუ არა ბგერა, მოხდა თუ არა ბგერის, ასე ვთქვათ, ესეთი კარგი ანალიზი გაკეთდა თუ არა, ადამიანი მომენტალურად მიხვდა, რომ ბგერა არის სტრუქტურა. და შეუძლია შექმნას ახალი სტრუქტურა, რომელიც წარმოშობს ახალ ბგერას, ან გამოიმეორებს იგივეს. აი ეს არის სინთეზი, ხო? ანუ ფაქტურად შეგვიძლია ასე ჩამოვაყალიბოთ სინთეზი, ასე ვთქვათ რა. და rule based synthesis ის რაც ვახსენეთ, ეს არის პრინციპში ალგორითმზე დაფუძნებული სინთეზი, რომელსაც შენ უნერგავ საკუთარ ლოგიკას, რომელსაც შენ უნერგავ საკუთარ პრინციპში რთულ ან პრიმიტიულ, მაგრამ მაინც აზროვნების უნარს.
და შეიძლება აბსოლუტურად დააქვემდებარო შენს ინდივიდუალურ ლოგიკას, ესთეტურ მოთხოვნილებებს და შესაბამისად კომპიუტერი ხდება შენი ასისტენტი. როცა ამაზე ვლაპარაკობთ, აუცილებლად უნდა ახსენოთ ერთი რამე კიდევ, რომ შემოქმედება რაღაც ორნაირად წარიმართა ევროპულ მუსიკალურ სივრცეში ყოველ შემთხვევაში, ამ 500-წლოვან ისტორიაში, თუმცა აქედან 400 წელი შეიძლება ითქვას სწორედ ის დრო იყო, როცა ევროპული მუსიკა მიმდინარეობდა იმ ჩვეულებრივ კალაპოტში, როგორიც იყო ტრადიციული მუსიკების უმრავლესობა. და ან მოდი სხვანაირად ვიტყვი, ალბერტ შვაიცერსთან წავიკითხე პირველად, ტინეიჯერი რო ვიყავი, დიდი სქელი წიგნი ვნახე ბახზე და იქ წერს შიდნეს ყობაშივე, რომ ორი ტიპის ხელოვანი არსებობს, რომელიც ერთი, რომელიც იმ არსებული სტილისტური მოცემულობის ფარგლებში მიაღწევს მიუღწეულ სიმაღლეს და მეორე ტიპის ხელოვანი, რომელიც სულ აღმა მიყვება მდინარეს, უბრალოდ ებრძვის დინებას და აღმა ცდილობს იაროს. და ასეთ მაგალითად მას რიხარდ ვაგნერი იყოს დასახელებული. და ესე ბახის და ვაგნერის ორი უდიდესი კომპოზიტორის შეპირისპირებით დახასიათებს, სწორედ ამაში მდგომარეობს ალბერტ შვაიცერისთვის. მაგრამ მე მგონია, რომ 400-წლოვანი ისტორიის მანძილზე ევროპული მუსიკა ვითარდებოდა მაინც გარკვეულ სტილისტურ ემაში, მიუხედავად იმისა, რომ ერთი-ორი რევოლუციური მომენტი გიომ დე მაშოს დროს იცევე არსებობდა, როგორც თვით ბახის შემოქმედებაში არის ერთი-ორი რევოლუციური მომენტი, სწორედ ის რევოლუციურობა ბახის შემოქმედებაში სწორედ შეიძლება ის არის, რომ არც ერთ სტილისტურ ემას კედლის განგრევას არ ცდილობს, მაგრამ იმ სტილში უცბად პოულობს ისეთ რამეს, რაც ამდენი ხანი ყველას გარშემო დაფრინავდა, როგორც შენადლობ, და ჯერ ვერავინ ვერ შეიგრძნო, ან ვერავინ ვერ დაინახა. იმიტომ რომ თუ ხელოვნება ხედვაა, მაშინ ნებისმიერ სტილისტურ სიტუაციაში რაღაც ახლის დანახვა ტოლფასია რევოლუციის. და მაინც ხანდახან არის ხოლმე შემოქმედის ხილვა, ეგეთი ვიზიონერი შემოქმედის, რომლის რაღაცის განსახორციელება, რომლის მოთხოვნილება ესთეტიკური, რომ დამკმაყოფილოს უცბად, შეიძლება ტექნოლოგიური სიტუაციას კი არ ამოშიეს მზად. აი ბიშარძე ვამბობდით მაშინ ერკამში რო ჩავიდა და Vox 5 ვერ გააკეთა, იმიტომ რომ ტექნიკური საშუალება არ ქონდა ამისი. ხო და როცა აი ამაზე ვფიქრობ, მე მგონი ახლა უფრო განემარტება ამითი, ამ გადახვევით მსმენელს, თუ რა მოთხოვნილება შეიძლება აღმოჩნდეს მეოცე საუკუნეში. ყოველი კომპოზიტორი ფაქტიურად იწყებს იმის ცდელობას, რომ რაღაცა უპოვნელი და აქამდე დაუნახავი დაინახოს ჯერ თვითონ და მერე დაანახოს სხვას. და რა საშუალებით, ესეც კიდევ საკმაოდ რევოლუციური და ხანდახან უჩვეულო და საკმაოდ აგრესიული და ინტენსიური შეიძლება აღმოჩნდეს. აი ამ ფონზე შევედი, შევაბიჯეთ მე-20 საუკუნის მუსიკაში, რომელმაც მოიტანა ეს ისა. და შენი rule based synthesis ტიპი ჩემთვის შეიძლება კარგად არ მესმის, მაგრამ ტიპიური გამოხატულებაა იმისი, რომ მე-20 საუკუნის კომპოზიტორი დადგა პრობლემის წინაშე, როგორ მოახდინოს მასალის ორგანიზება და ხანდახან ყოველ ნაწარმოებში უხდება და მე ის რომ უხდება ეს სიამოვნებს კიდევაც, უხდება გარკვეული წესის მოგონება, რომელიც შეიძლება შენ შემთხვევაში ალგორითმი იყოს, რომლითაც შენ სინთეზის პროცესს მართავ. კომპოზიტორს გააჩნია პარამეტრები, რა პარამეტრებითაც ის წერს მუსიკას და მან ყველა პარამეტრი, პრინციპში ყველა პარამეტრი უნდა გაიაზროს მანამ სანამ მუსიკას შექმნის. ახლა არსებობს ასე ვთქვათ ფენები ამ პარამეტრების, ანუ არსებობს პარამეტრების პირველი ფენა, დაუშვათ მე ამოვწერ რაღაცა სანოტო სისტემაზე და მიუწერ დინამიკას, მიუწერ შტრიხებს, მიუწერ მნიშვნელოვან ასე ვთქვათ დეტალებს იმისთვის, რომ ეს ისე იქნა შესრულებული, როგორც მე მინდა. არსებობს მეორე ფენა პარამეტრების, რომელიც გაცილებით ჩახლართულია, ჩვენ რომ მოგვინდეს ამისი ელექტრონულად აღღერება, სულ სხვა პარამეტრები უნდა მიუთითოთ. ის რაც თავისთავად ცხადი არ არის, უკვე კომპიუტერისთვის აღარ არის ეს თავისთავად ცხადი. ამის უკან არ ვიცი, შეიძლება კიდევ ვიღაცამ აღმოაჩინოს რაღაც, ანუ ძალიან ბევრ პარამეტრად შეიძლება დავშალოთ, ასე ვთქვათ, პარამეტრების კომბინაციები, რომელიც ჩვენ ვიცით როგორც, ასე ვთქვათ, ესეთი, არ ვიცი, მუსიკის expressions, როგორ ვთქვათ ქართულად. და ნუ ის პარამეტრები, რითიც დავშალოთ ფურცელზე, ხელმძღვანელობთ და უწერთ მუსიკას, რა. არ ვიცი უკეთეს როგორ ჩამო.
ხოდა, რაც შეეხება სინთეზს, სინთეზი ეს ის სფერო, სადაც კომპიუტერი გაძლევს საშუალებას, რომ შენი კონკრეტული ლოგიკა ჩადო როგორც საწყისი და ყოველ ჯერზე, როდესაც შენ მას მიმართავ, ესე იგი, ახელმძღვანელო კომპიუტერი შენი საკუთარი ლოგიკით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, მიღწევა, ასე ვთქვათ, მეცნიერული აზროვნების აი ამ ელექტრონული მუსიკის სპეციფიკაში და არა მარტო ჩვენ ამას ყოველდღიურ ცხოვრებაში ასე ვთქვათ ვაწყდებით რა, მივდივართ ტერმინალთან, მივდივართ რაღაცა მოწყობილობასთან, რომელიც რაღაცა გარკვეულ ძალიან ასე ვთქვათ კომპლექსურ ფუნქციას ასრულებს. ამან საკუთარი თავი ასეთმა ასე ვთქვათ ესთეტიკამ დღევანდელი ცხოვრების და პრინციპში პრაქტიკულმა მხარემაც რა გამოავლინა საკუთარი თავი მუსიკაშიც. აგენ გამომდინარე მე რულბეის სინთეზის აღნიშნე როგორც ერთ-ერთი მაგალითი. არა როგორც თქვით, არსებობს სინთეზის ძალიან ბევრი სახეობა და ყველა კომპოზიტორი ამისი ასე ვთქვათ განზოგადება არ შეიძლება რა. ყველა კომპოზიტორი უდგება ამას საკუთარი კუთხით, საკუთარი მუსიკალური გამოცდილებით. ასე რომ, ჩემი აზრით, ყველაზე მნიშვნელოვანი კომპოზიტორისთვის არის პრინციპის ცოდნა. იმის ცოდნა, რომ აი ეს ამ პრინციპით კეთდება. და არა უშუალოდ იმის ცოდნა, მაინც და მაინც როგორ უნდა გააკეთო ესა თუ ის, ასე ვთქვათ სინთეზი, ან ესა თუ ის ჩანაფიქრი, ასე ვთქვათ განახორციელო. საქმე იმაშია, რომ აი ჩანაფიქრის პრინციპი გესმოდეს თვითონ. და აი ეს იყო სწორედ ჩვენი საკითხი რა, რომ გესმოდეს ჩანაფიქრის პრინციპი. ესე იგი, შენ ამბობ რომ პრინციპი და ამ პრინციპის წვდომა არა მარტო შენთვის არის სალაღობო და შთამაგონებელი ორივე, არამედ უცბად შეიძლება აღმოჩნდეს ესთეტიური სიამოვნების მომგვრელი და გულის გამახარებელი და ფთაშემსხმელი სმენელისთვის, რომელიც ამ პრინციპს უცბად იმას გაუგებს, გასაღებს მოუძებნის და უცბად გაუხარდება, რომ აა თურმე რა ყოფილა. ეს მუსიკაში შეიძლება მომხდარიყო, მაგალითად როცა რომელიმე კომპოზიტორი ჯერ ვარირებულ და სახეცვლილ მუსიკალურ მასალას თავაზობს ექსპოზიციაში და მეორე უბრუნდება იმ ჩონჩხს თუ ელემენტარულ მოტივს, რომელზეც უცბად გავიშდება, ვა თურმე ეს ის იმითი რომ დაიწყო, თურმე ეს ეს ყოფილა. ესეთი რამე ხელოვნებაში, განსაკუთრებით დროით ხელოვნებაში, ესეთი დროში გამფინულ ხელოვნებაში, როგორც მუსიკა და კინო და თეატრი, ძალიან კარგი ხერხია და სწორედ ძალიან კარგი სამუშაოა, რომელიც თუ ხელოვანს ხანდახან წარმოვიდგენთ ხოლმე, როგორც მონადირეს, რომელიც თავის იდეების კორიანტელში უცბად რაღაცას დაინახავს და გაეკიდება ამ ჯუნგლებში, მე რაღაცნაირად მოიხელთებს და გაიხდის თავის ნადავლად, ხო? მაშინ ძალიან კარგია, როცა მსმენელი ამ ნადირობას რაღაცნაირად მიყვება. მაგრამ მეორე ის არის, რომ ხანდახან ეს ვერ ხერხდება იმ ენის პიკანტურობის კი არა, თლათ უცხოობის გამო, რომელიც მსმენელს ესთეტიკური პრობლემის წინაშე აყენებს. უცბად მას რაღაც საშუალებებით შეეთავაზება მუსიკალური მუსიკალური სტეიტმენტი, რომელსაც ის ვერ იგებს. რა არის, როგორ უნდა გავიგო კვერცხის კედელზე სროლა რაღაც ხელოვნების აქტად? ან როგორ უნდა გავიგო უცბად რაღაც ყოვლა დისონანსური დამანგრეველი სიძლიერის ყურებზე ხელის აფარება არ მჭირდება, თუ ეს კარგად არის მოწოდებული, მაგრამ მაინც მთელი ჩემი სხეული რაღაცნაირად შეპრობილი აქვს იმ რაღაც, ავიღოთ ვთქვათ, დაბალ რაღაც ყოვლის მომცველ სიხშირეს, რომელიც რაღაცნაირ არაცხნამ შეგრძნებას მიჩნევს. ზად პირიქით ყოველად მაღალ რაღაც საოცარი რაღაცებთი 10-12000 ჰერცის ფარგლებში მოსისინე რაღაც მგერას, რომელიც თურმე მე უნდა ესთეტიკურად მოვახერხო კომისი კატეგორიზება და მივხვდე, ან ვიგრძნო აბსტრაქტული აბსტრაქტულობის გამო ვიგრძნო, რას მეუბნება ამითი კომპოზიტორი, ან რამეს მეუბნება თუ არა. აი ამ სიტუაციაში მე მგონი მსმენელი დგას ისეთი პრობლემის წინაშე, რომელიც ვთქვათ ჰაიდნის დროს ვენაში, ჰაიდნის კვარტეტი რო გამოდიოდა და მეეთლე და პურის ცხობელი და ისინი იმ თუჩივე იყიდიდნენ თუ ითხოვებდნენ, წავიდნენ და წავიდოდნენ და თან კეიფობდნენ და თან უკრავდნენ, იმიტომ რომ მაგათ არ ქონდათ არანაირი
drum and bass-ის და რაღაცები, რომ ჩაერთოს მუსიკა და ისე K-pop. აი ეს კარდინალური განსხვავება დღევანდელ ხელოვნებასა და მაშინდელ შორის ჩემთვის იქცა ძალიან ბევრი ლაპარაკის და მსჯელობის საგნად და რო გითხრა რომ რეცეპტი მომნახე როგორ ველაპარაკო სტუდენტს იმაზე რატო უნდა ისმინოს და რატო უნდა დაინტერესდეს ამ მუსიკით და საერთოდ იმითი რატო წერენ კომპოზიტორები დღეს ესე ვერ მომინახავს ეს ყოველ ჯერზე ახალი დისკუსია წარმოიშვება და ყოველ ჯერზე ვცდილობ რაღაცა მომნახო რომ სტუდენტის გული მივიყვანო ეკამდე ან სტუდენტის გულამდე მივიყვანო ეს როგორ იყო შენი ამბავი ამ თვალსაზრისით ჩემი აზრით აი ძველ მუსიკაში რო წავიდეთ და ერთი შეხედვით რომ მიმოვალოთ თვალი ძალიან მნიშვნელოვანია რა აი კლასიკურ მუსიკამდე კიდე ცოტა უფრო ადრე რენესანსის პერიოდში რო გადავინაცვლოთ პრინციპში წავაწყდებით ინსტრუმენტებს და ვერც კი წარმოვიდგენთ რომ შეიძლებოდა ასეთ ინსტრუმენტებს ეარსებათ იმ პერიოდში მაშინ ხალხი ძალიან ბევრს იკვლევდა და ძალიან ბევრს ასე ვთქვათ სერიოზული კვლევის პროცესი მიდიოდა სერიოზული შემეცნების პროცესი მიდიოდა და ამ პროცესს ჰქონდა გარკვეული ფიზიკური შედეგი ეხა ის ინსტრუმენტები მართლა რაც მაშინ არსებობს მუზეუმში რომ შედიხარ და რომ უყურებ გგონია რომ არის არ ვიცი უცხო პლანეტელის გაკეთებული იმიტომ რომ არ ვიცი სადამდე მიდიოდა ადამიანის ფანტაზია მე დღევანდელ დღეს ასეთი აკუსტიკური ინსტრუმენტი ეჭვმეპარებო ვინმე მოიგონო აიღო მაგალითად ამხელა ხო არა მარტო დაუშვათ იგივე არ ვიცი კლავიშიანი ინსტრუმენტი აი დღეს გვექნება საუბარი კლავიშიანი ინსტრუმენტი დაუშვათ სადაც ოქტავაში გაცილებით მეტი კლავიშია ვიდრე 12 ან ნამდვილად სხვადასხვა ტემპერატურა კლავიში აა ჩემბალო უნივერსიტეტი დაუშვათ ან რამე ამდენად არქი ჩემბალო ნიკოლოვიჩი ძალიან ბევრი ზღვა რაოდენობა ასე რომ ესე იგი როგორც ჩანს ადამიანს ჰქონდა ეს სურვილი რაღაცა ახალი ბგერი ჟღერადობის ძიების ახლა პრინციპში მაშინ იქნებოდა ისეთი ინსტრუმენტებიც რომლებიც იყო აბსოლუტურად უარგისი იმიტომ რომ არ ჟღერდა ისე როგორც დაუშვათ უნდა ეჟღერა ასე რომ მაშინ ძალიან ბევრი რამ გაიფილტრა და რა თქმა უნდა მე საბოლოო ჯამში ასეთი ექსპერიმენტული ასე ვთქვათ ელემენტები გაფილტრა ინდუსტრიამ ესე იგი ინდუსტრიამ გაასწორა და გაათანაბრა ყველაფერი და დღეს ჩვენ სწორედ კიდევ აი ამ პროცესში ვართ, როდესაც ინდუსტრიას ფაქტიურად ყველაფერი გასწორებული და გაათანაბრებული აქვს. მაგრამ აი ამ უზარმაზარმა და ფერადმა სფერომ გადაინაცვლა სხვა სამყაროში. ამას უნდა გვიან მიუბრუნდები. მეორე საკითხი არის ის, რომ მნიშვნელოვანია, მაშინ იმ პერიოდში ახალი ბგერის წარმოშობა, ახალი ჟღერადობის წარმოშობა ახალი საუნდის წარმოშობა როგორც თქვით, იყო დაკავშირებული უშუალოდ ახალი ინსტრუმენტის გათვლასთან. ანუ უნდა დამჯდარიყავი ხეზე გემუშავა, გამოგეჭედა ახალი ინსტრუმენტი. და ეს იყო საკმაოდ ხანგრძლივი პროცესი, მაშინ კომპოზიტორს სჭირდებოდა ძალიან დიდი დრო რომ ეს გაეკეთებინა. და მე მგონი დროც კი არა მარტო დრო, არამედ ისიც რაღაცნაირი რა ქვია იმას დასაბუთება იმისი რა საკეთებდა. დასაბუთება იმისი რა საკეთებდა. ჭირდებოდა პირველ რიგში აეკრიფა ცოდნა იმ გამოცდილებაზე რაც მანამდე არსებობდა და მერე გაეკეთებინა რაღაც. დღევანდელ დღეს აი სწორედ ამ მრავალფეროვანმა სამყარომ რაც მაშინ არსებობდა და ანუ ძალიან თვალნათელი უბრალოდ იმ პერიოდში როდესაც ვაკვირდებით ამას, გადაინაცვლა ელექტრონულ მუსიკაში. პრინციპში ელექტრონულ მუსიკაში გადაინაცვლა ახალი საუნდების კეთების პროცესმა. ინსტრუმენტულ მუსიკაში, ისა, ელექტრონულ მუსიკაში გადაინაცვლა ყველანაირმა ასეთმა, ასე თქვათ, ძიების პროცესებმა. და ეს არის ძალიან საინტერესო. სწორედ ამიტომ უნდა იცოდეს სტუდენტმა, რომ აუცილებელია ამ საკითხის შესწავლა, რადგან ეს არის სწორედ გასასვლელი კარები აი ამ სამყაროში, აი ამ საინტერესო სამყაროში, სადაც დღევანდელ დღეს სერიოზული სამუშაო პროცესი მიმდინარეობს და როგორ შეიძლება არ გინდოდეს არ იყო ამ სამუშაო პროცესის ნაწილი, ხო? სწორია. მეორე არის ის, რომ დაუშვათ ის მუსიკა, რასაც ჩვენ დღეს ვისმენთ, ეს მუსიკა არის განპირობებული პრინციპში, ნაწილობრივ იმ ესთეტური გარემოთი, რასაც გარემოში ჩვენ ვიმყოფებით. და ნაწილობრივ იმითი, რომ დღეს მიდის სწორედ ეს ძიების პროცესი და ასე ვთქვათ ყველაფერი არ დარჩება, დრო კიდე გაფილტრავს რაღაცებს, მაგრამ სანამ გაუფილტრია ჩვენ მანამდე ვაკვირდებით ყველაფერს. ასე რომ შეიძლება ძალიან ბევრი რამ არ მოგვეწონოს და არც იყოს მოსაწონი, ამაში არაფერი არ არის ცუდი. ასე რომ
მე ვფიქრობ თავარი ასე ვთქვათ ყველა აქვს უფლება ასე ვთქვათ კონდეს საკუთარი შეხედულებები კონდეს საკუთარი აზრი საკუთარი ასე ვთქვათ მოწონების სფერო მაგრამ მე ვთვლი რომ კომპოზიტორისთვის აუცილებელია ყოველ შემთხვევაში ჩახედული იყოს ამ სამყაროში იმისთვის რომ არ გამოეთიშოს ამ პროცესს რაც შეეხება მსმენელს იმ შემთხვევაში თუ კომპოზიტორი ამ პროცესს გამოთიშული არ არის და თავის საქმეს კარგად აკეთებს ის ყოველთვის შეძლებს რომ საჭირო მსმენელს მიაწოდოს საჭირო მუსიკა ეს არის ჩემი პირადი მოსაზრება ინდუსტრია და მარკეტი და საბაზრო აზროვნება ხანდახან ფილტრავს იმას რაც მომგებიანია უფრო სასარგებლოდ უფრო ესე იგი ფილტრავს ისე რომ ის რაც მომგებიანია უფრო მეტ სარგებელს ნახულობს და ის რაც მომგებიანი არ არის რატომ ახლა ვეკითხვი შეიძლება ისე დაიჩაგროს და ჭრდილში მოექცეს და სულაც მე ჩაიძიროს რომ კაცობრიობა აცდეს გვერდი აუაროს ისე რომ არც იცოდეს რომ აი აქ იყო უზარმაზარი ესთეტიკური იქნება თუ აზროვნების მიერი ნებისმიერი ღირებულებები სიმდიდრე ფასეულობა რომელიც ჩვენ ბაზარზე ორიენტირებულ ცხოვრებაში საერთოდ დაგვეკარგა. ამ დროს ხო და რატო ხდება ეს ჯერ მომდი ეს მექანიზმი ახსნათ? ადამიანი თავისი ბუნებით უფრო მომხმარებელია ვიდრე წარაბარა ესთეტიკური და ემოციური შოკების ეს მოთხოვნილება ადამიანს არა აქვს რომ მაინდამაინც წარამარა რაღაც ადრენალინი ამოძრავდეს მის სიმაში ორგანიზმში და წარამარა რაღაც ხან ძილი გაოფრთხეს და ხან რამე ის მეიღოს ყველანაირი ყველა ტიპის შოკი. შემეცნებით იქნება თუ ემოციური. და ხელოვნება რომელიც ვითარდება და რომელიც მართლა ღირებულია ყოველთვის მოითხოვს იმ დროის ადამიანისგან ცოტა უფრო მეტ ესთეტიკურ და ემოციურ ძალისხმევას, ხანდახან ინტელექტუალურსაც კი, ვიდრე ეს ჩვეულებრივ საზოგადოებას, ვიდრე საზოგადოება მიეჩვია, რომ აი ბახის მუსიკა ასეთია, ჩვენ ამას ვისმენთ, ჩვენ ეს მოგწონს, ჩვენ მასში ვხედავთ 1000 რამეს და ჩვენი ესთეტიკური მოთხოვნილება დაკმაყოფილებულია. უცბად ბახის მუსიკაც კი შეიძლება ნამდვილად რთული აღმოჩნდეს იმისთვის, ვინც უფრო დიდ სიმარტივეს და უფრო დიდ უფრო პრიმიტიულ მოხმარებას და თავისი მოთხოვნილების დაკმაყოფილებას ამიჩვევს. იმიტომ რომ პრინციპში ადამიანის ბუნებრივი მოთხოვნილებების დაკმაყოფილებაც კი შეიძლება აღმოჩნდეს ერთი ჯგუფისთვის, ადამიანთა ერთი ჯგუფისთვის უფრო ესთეტური, ან ესთეტიზებული და კულტამდე აყვანილი ხანდახან და მეორე ჯგუფისთვის ეს აღმოჩნდეს ან სამარცხვინო, ან ისეთი ყოველად ცხოველური მოთხოვნილების დაკმაყოფილების კატეგორიაში გადასროლი, სულაც ეს ჭამა იქნება სექსი თუ რაც გინდა და ამიტომ იყოს რაღაცნაირი დანარჩენი ცხოვრებისგან ცოტა ესე ჭრილში მოქცეული. ვიღაცისთვის კი სტრაფად ჭამა გემრიელი, სულ ერთია რა საშუალებით გაგემრიელებული რაღაცის უფრო მაგალითად ფასტფუდის რესტორანში წათოხლავება უფრო მნიშვნელობები ისა მიმზიდველი შეიძლება აღმოჩნდეს, ვიდრე ჯერ მისვლა სადღაც მე ცოტა ხნის. ლოდინი, მე იქ რაღაც ამორჩევა, მე ისევ ლოდინი, სანამ ამას გაგიმზადებენ, მე მოსვლა და ძალიან ნელა ამის გაგემოვნე. და ხო, ამისი ისა ამითი თკბობა. და ახლა თიგივე შეიძლება ნახოთ ახლა უცბად წარმოიდგინე რომ თელმა თბილისმა დაიწყოს ისეთი დღეს უკვე გასაგები და კლასიკად ქცეული ავტორის კითხვა, როგორც არის მაგალითად უილიამ ფოლკნერი. რომელშიც ჯერ მარტო აკეთე კითხვნაობით ისე აიშალოს ნერვები, რაღაც იაფფასიანი დეტექტივებს კითხოთ ადამიანს, თქოს რა არის. მაშინ როცა ხო და აღარ ვამბობ უკვე ჯეიმს ჯოისზე და ისეთ ავტორებზე, რომლებიც ან სემიუელ ბეკეტზე, რომელთა კითხვა კაცმა არ იცის, რატო შეიძლება მომდეს საზოგადოების იმ ცირე ნაწილსაც კი. რაც ისა, ხო? რო დავსვათ ესეთი საკითხი და აი აქ კარდინალური პრობლემის წინაშე ვდგავართ. მე ვიღაცა უნდა დავაჯერო იმაში, რომ შენთვის უკეთესია თუ ცოტა შოკს მიიღებ, ცოტა ტვინის განძრევა მოგიხდება და ცოტა რაღაცა დაიძაბები და არა, იგივე აბაზანაში ჩაწოლილი რაღაც იდიოტობას ჩართავ, რომელსაც ნახევარი სამყარო კი მთელი სამყარო უსმენს და რომელიც რაც თავარია, ისე კარგად იყიდება, რომ იმის
გაქრობის საფრთხე არასდროს არ დადგება და მეორე ამის გაქრობის საფრთხე ჩემთვის რატომ უნდა იყოს მოტივი რომ ამას მეტი ყურადღება მივაქციო პრინციპში ასე ვთქვათ ასე დიდ მუსიკალურ ინდუსტრიებს აქვთ რაღაცა გარკვეული პლატფორმები საიდანაც ისინი ამის პროპაგანდას ეწევიან იმის პროპაგანდას რაც შემდგომში უნდა გაყიდონ და ალბათ არ ვიცი ეს ადამიანის ბუნებიდან არის გამომდინარე მას აყიდულობს იმას რაც კარგად არის გაპიარებული დღევანდელ დღეს ყოველ შემთხვევაში ასე ახლა მე არ მეგულება ისეთი ქვეყანა სადაც დაუშვათ contemporary music თანამედროვე მუსიკა იყოს პოპ მუსიკაზე უფრო წარმატებული არ არსებობს გარდა ამისა აი ასეთი მუსიკა ძირითადად არის ასე ვთქვათ ლოკალიზებული აკადემიურ კედლებში დღევანდელ დღეს ასე რომ იგი არ გახლავთ ამ პოპ კულტურის ნაწილი რაღაცა გარკვეული ელემენტები ამ კულტურიდან შეთავსებული აქვს სხვა ასე ვთქვათ მუსიკალურ კულტურებს მაგრამ ასე გლობალურად ის რომ თანამედროვე მუსიკა იყოს რაღაცა პოპ კულტურა ასეთი რამ დღეს ახეზე არ გვაქვს. პრინციპში საკითხავი ის არის გვინდა რომ ასეთი რამ ახეზე გქონდეს, გვინდა რომ დაუშვათ არ ვიცი რაღაცა პარტიზე ვინმე მოუსმინოს ქსენაკისის მეტასტაზის. ანუ არ გვინდა ყველანაირ კულტურას აქვს თავისი სიურცე და თავისი ადგილი. მაგრამ ყველანაირ კულტურას ჭირდება ასე ვთქვათ პოპულარიზაცია გარკვეულ დონეზე და ყველანაირი კულტურა სჭირდება დახმარება. დახმარება არამხოლოდ მორალური, არამხოლოდ ფიზიკური, არამედ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია დღევანდელ დღეს ფინანსური. და თუ გადავხედავთ სატყვავის თანამედროვე კულტურა, იქ სადაც კარგად არის დაფინანსებული. ყვავის ოსლოში. ხო, მაგალითად ყვავის ნორვეგიაში გარკვეულწილად, ყვავის გერმანიაში, რა თქმა უნდა, და პრინციპში ევროპულ ქვეყნებში. ესე იგი ამერიკის შტატების ნაწილში, იქ სადაც ამაში პრინციპში ფული იდება. აი ეს არის და ეს გახლავთ ასეთი პრესტიჟული დარგი, რომელსაც არ მოაქვს ბევრი ფული და პრესტიჟული არის იმიტომ, რომ ამ სფეროში ფული უნდა ჩადო. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, სადაც ეს კულტურა მეტად არის დაფინანსებული, მეტად არის გაპიარებული, იქ არის მეტად პოპულარული. მარტივი პრინციპია ძალიან. სადაც უფრო მეტად მიეწოდება ხალხს, იქ მიდის ინფორმირება მსმენელის იმის შესახებ თუ როგორ უნდა მოისმინოს ეს ყველაფერი, როგორ უნდა მიუდგეს ამ ყველაფერს. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. უცოდ ვეთამაშებით კი არა, ვთამაშობთ ადამიანის იმ ასევე ბუნებრივ მოთხოვნილებაზე იყოს უფრო კულტურული ვიდრე არის, ან ვიდრე დანარჩენი საზოგადოება. რაღაცნაირად კულტურის მოთხოვნილება ადამიანს, ესე იგი მაინც დავუდგინეთ და ესე იგი მარტო ის არ არის, რომ იმას მაკდონალდსი ჭამა და რა თქმა უნდა, მაგრამ არის რაღაცა კონდიცია, როდესაც ადამიანი ძალიან დიდი ხნით, ძალიან ასე ვთქვათ რაღაცა ხანგრძლივი დროის მანძილზე გამოეთიშება ყველანაირ კულტურულ ცხოვრებას, მერე უკვე ის ადამიანი შეიძლება სწორედ აი ამ კატეგორიაში მოხდეს, რომლისთვისაც უკვე აღარანაირ კულტურულ ღირებულებას მნიშვნელობა აღარ აქვს და მნიშვნელობა აქვს მხოლოდ ასე ვთქვათ რაღაცა ბუნებრივ მოთხოვნილებებს. ასე რომ რა ვიცი, მე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში აი ჩვენი საქართველოს მაგალითზე რომ ვისაუბროთ, ჩვენს ქვეყანაში იმდენი ხნის მანძილზე იყო არეულობა, იმდენი ხნის მანძილზე იყო გაუსაძლისი ცხოვრება, რომ კიდე მიკვირს როგორ იцоცხლა ხალხმა, საუბარი აღარ არის უკვე რა თანამედროვე კულტურაზე შეიძლება იყოს საუბარი. მიუხედავად ამისა, ძალიან ბევრმა ადამიანმა ფაქტიურად თავისი ცხოვრება ამ სფეროს მიუძღვნა და ძალიან ბევრი ადამიანი იყო ამ სფეროს ერთგული თაყვანისმცემელი და დარჩა ამ სფეროს ერთგული თაყვანისმცემელი. სამწუხაროდ ეს წრე არის ძალიან ვიწრო. და სწორედ იმ პერიოდში, როდესაც აი ეხლა ჩვენი შეხვედრა, ეხლა აი ეს ვორკშოპები, აი ეს ასე ვთქვათ სიახლეები, არის სწორედ იმის მოწმობა, რომ უკვე დამშვიდა ქვეყანა იმ დონეზე, რომ შეიძლება ამ თემების შეიძლება ეცადო იმას, რომ ეს თემები შედარებით წინა პლანზე წამოწიო. ყოველ შემთხვევაში ოდნა უფრო მეტი ადამიანი ჩართო იმ ქსელში, რომელზეც ჩვენ ახლა საუბრობთ. რა ეს ხო პრინციპში ქსელი არის, ეს არის მსოფლიო ქსელი. მუსიკოსების ინფიცირებულია ელექტრონული მუსიკით რა.
ეს არის და ეს. მე მინდა უცბად ისა იგი ბიძგო იქითკენო ვილაპარაკო იმაზე რა მნიშვნელობა აქვს შენთვის. იმას ბევრი ხალხი დაინტერესდება შენი მუსიკით თუ ცოტა და როგორ მოქმედებს ეს შენი შემოქმედების მიხოლ მოხვეულებზე. მე ვერ ვიტყვი იმას რომ ეს ჩემთვის სულ ერთია. ეს ჩემთვის არავითარ შემთხვევაში არ არის სულ ერთი. ძალიან მიხარია, როდესაც მეტი ადამიანი ინტერესდება ამ საკითხებით. მაგრამ ამ შემთხვევაში საუბარი არ არის ჩემ მუსიკაზე, ამ შემთხვევაში საუბარი არის ზოგადად რაღაც კონკრეტულ დარგზე, სპეციფიკაზე, რომლის პროპაგანდასაც ჩვენ პრინციპში ახლა ერთად ვეწევით. როგორ ვთქვა, მე ვფიქრობ, რომ ამდაგვარი საკითხების დანერგვა საჭიროა არა მხოლოდ ასეთი ერთჯერადი პროექტებით, არამედ მოსაძებნიერი რაღაცნაირი სისტემური გასაღები ჩვენს, არ ვიცი, საგანმანათლებლო სისტემაში თუ რაც იქნება ეს და ასე ვთქვათ, უნდა ჩაიდოს სასწავლო პროცესში რაღაცნაირად, სადღაც უნდა მოხდეს ეს. შესაბამისად, ამის წინაპირობა მზადდება და იმედია რაღაცა პერიოდის მერე ჩვენ მივიღებთ სასურველ შედეგს. ხო, რაღაცნაირი ისა საწინააღმდეგო ისა რა ქვია, საპირწონე უნდა კონდეს იმას, რომ ქართულმა კულტურამ მარტო თავის წარსულით არ იამაყოს. არამედ იმდენივე ყურადღება მიაქციოს ოს და იმდენივე ვიზიონერობა გამოიჩინოს მომავლისთვის. ერთი ის უნდა ვიცოდეთ და უნდა გვახსოვდეს, რომ ნებისმიერი აწმყო ხდება წარსული. ასე რომ ორიენტირი იმაზე, რომ ვიამაყოთ აწმყოთი, არის საუკეთესო ორიენტირი. რო შემდეგ ეს სიამაყე გადავისროლოთ წარსულში და იქ ისედაც იქნება და იქნება. ამას დავაგროვებთ რა. ხო. გერმანული სიტყვა ჰალტუ, ესე იგი ჩვენი პრინციპში რა უნდა იყოს, პოზიცია კი არა, ჩვენი მდგომარეობა უნდა იყოს პერმანენტული, იმისი რომ ისაც ხდება ჩვენს გვერდით დღეს. კი. რა თქმა უნდა შევაფასოთ, კრიტიკულად შევაფასოთ, მაგრამ არასდროს არ გამოვიდეთ იქიდან, რომ ეს უფრო ნაკლებ მნიშვნელოვანია და ნაკლებ ანგარიშ გასაწევი, ვიდრე ის, რაც უკვე ეტაბლირებული ფასეულობებია. იმიტომ რომ თუ ერის და კულტურული ქვეყნის მთელი ფიქრი გადაერთო მუზეალურ სიამაყეზე წარსულით, მაშინ მის აწყოში აუცილებლად გაჩნდება სწორედ ის ხარვეზები, რომელმაც შეიძლება არა მარტო ეკონომიკური სიმხჭირე გამოიწვიოს, არამედ ზოგადად კულტურული სიმდარე პროდუქციის და გარკვეულწილად მე უკვე ის ცნობიერება, რომელიც მარტო იმას დაგიდევს, რამდენ რაც უფრო მეტი, რაც შეიძლება მეტი იშოვოს, თუნდაც სხვების დაჩაგვრის ნიადაგზე და მე უკვე შიდა ომამდე იქნება თუ კრიმინალურ სიტუაციამდე რაღამდე, აქედან კიდევ უკვე ერთი ამბიცია. ეხა მივედით ძალიან გლობალურ საკითხს, მივადექით და მე ვფიქრობ, რომ იმისთვის, რომ აწმყოთი, ასე ვთქვათ, ვიამაყოთ. Your telephone ringing, dude. ხო, არა უშენ. Big Lebowski is here. არა. არა. მოკლედ, იმისთვის, რომ ვიამაყოთ იმითი, რაც გვაქვს დღეს, ამისთვის ყველამ უნდა აკეთოს თავისი საქმე და უნდა ეთაყვანებოდეს საკუთარ საქმეს. და საჭიროა, რომ ეცადოს თავის საკუთარ საქმეში შექმნას აქტიური გარემო. განსაკუთრებით სახელოვნებო მიმართულებებზე მაქვს საუბარი. და რაც შეეხება ძალიან რო ისე ჩვენ სფეროში გადავარდეთ და მის შესახებ ვთქვათ, არის ის, რომ contemporary music და ზოგადად ელექტრონული მუსიკა არის ერთ-ერთი ყველაზე სიცოცხლის მოყვარული დარგი, იმიტომ რომ ამდენი წლების მანძილზე სხვადასხვა ქვეყნებში ხშირ შემთხვევაში ენთუზიაზმზე, ხალხის ენთუზიაზმზე გაქონდა თავი. მართალია. ასე რომ მას აქვს საკმაოდ დიდი სიცოცხლის უნარიანობა. არ ვიცი რატომ არის ასე, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც არის მის თაყვანისმცემელი, არის მისი მართლაც ერთგული თაყვანისმცემელი, რაღაცა ფანტასტიკა. ხო, იმიტომ რომ სულ რამდენჯერ მე მომხდარა, მე მგონი ელექტროაკუსტიკური მუსიკის ისტორიაში, რომ სადღაც მიუტანიათ ბევრი ფული და აჰა თქვენ ფული და რამე ქენით. ან ეს როგორც ამერიკის უნივერსიტეტებში იყო, ან როგორც ევროპაში, მაგალითად გერმანიაში, ვდერის სტუდიაში, რომ უბრალოდ ყველაფერი რაც წამოუფრიკინა იქ, აუ, მაშინდელ აქტიურ კომპოზიტორებს, აიმერც, შოკაუზენს, ვინი იყო კიდე. ნაც ბევრი. და უცბად შეუქმნეს ის მთელი ტექნოლოგიური ცოდნა მაშინდელი
მათ განკარგულებაში მოაქცი ჩააღენეს ფაქტიურად. კი. ეს არის სწორედ ის კულტურული მოვლენები, კულტურული პოლიტიკის ის გამარჯვებები, როცა რომელსაც ველი საქართველოში და რომელიც ხანდახან გვეჩვენება ხოლმე რომ გამოკრთება. იმიტომ რომ როცა მინისტერიალურ დონეზე ეგეთი რაღაცების წახალისება და ისა ხდება ხელშეწყობა და წახალისება, მაშინ მე მგონი დგებით ამ მომენტს უნდა გამოყენება მაშინვე. და მერე უკვე შეიძლება რაღაც ამ იმპულსმა რამდენხანს კიდევ გაძლოს ინერციით ატაროს რაღაცა მერე ახალი იმპულსი ხდება ხოლმე საჭირო და ეგრე. ხო, ჩვენ რა შეგვიძლია რომ გავაკეთოთ ამ შემთხვევაში? ჩვენ უნდა მოვახდეთ ამ ტალღას, აი როგორც სერფინგი რო არის. ხო. აი ამ ტალღას უნდა მოვახდეთ ქედზე და შევეცადოთ რაც შეიძლება მეტი გავიაროთ, როცა მეორე ტალღის ქვეშ თუ როგორ არის. ხო, რაღაცნაირად. აბსოლუტურად. ხო და რა ვიცი, მე ვისურვებდი რომ აი ესეთი შეხვედრებიც რაღაცნაირად ხშირი ყოფილიყო. მე ვიცი რომ ამის მერე ცოტახანს კი დავილაპარაკებ შენი ლექციის მერე, მაგრამ მე უნდა გავიქცე და ორი ლექცია ჩავატარო და ახლავით ერთი და იგივე დაჩაგრულობის მდგომარეობაში ყოფი ორი სხვადასხვა სფეროსთვის და ეს ძალიან მიხარია, იმიტომ რომ რაღაც ეხლა სწორედ ისეთი სიტუაცია რომ სტუდენტები ძალიან აქტიურად ინტერესდებიან ამით. შეიძლება მე ისევ დადგეს რაღაც დრო, როცა ყველაფერი მიიძინოს. არა, ვისურვოთ რომ ეს დრო არასდროს აღარ დადგეს. რა თქმა უნდა, რაც მთავარია, ახლა უკვე რეზო კიკნაძე არის თბილისში და რეზო კიკნაძე ასწავლის, ესე იგი, როგორ ესე იგი არის ორი ლექცია საუბრები ჯაზზე. ხო, საუბრები ჯაზზე, ეს არის დილეტანტური სწავლება ჯაზის. ეს არ არის ის, როგორც ზურა რამიშვილი მაგალითად ასწავლი და გინ პაპუნას ეხლა ასწავლის და გინ ბექაგოჩიას. ეს არის საუბრები ჯაზზე მათთვის, რომელთაც აქამდე რაღაც გაუგებარი მიზეზის გამო ვერ მონახეს მისასვლელი, ემოციური მისასვლელი ჯაზამდე და კიდევ მათთვის, ვინც რაღაც ამას შორიდან რაღაცნაირად ეტრფის ან უჟუჟუნებს თვალებს, მაგრამ ვერ გაუბედავს სულ ელემენტარული ბარიერის გადალახვა, რომელიც ხანდახან საჭიროა ხოლმე უაღრესად წარმატებული ხელოვანის მდგომარეობაში უცბად არის, თორმე იმას ეშინია ორი ნაბიჯი გადადგას და ისეთი რამე დაუკრას, რაც დაწერილი არის ნოტებზე. კი, და მეორე? მეორე არის ელექტროაკუსტიკური მუსიკის შესავალი კურსი. ეს არის ჩემთვის კარდინალური მნიშვნელობის, ვიდრე ადამიანს საერთოდ ადამიანის კონფრონტაცია მოხდებოდეს იმ მედიუმთან და იმ მუსიკალურ აზროვნებასთან, რომელსაც ძალიან ბევრი ტექნოლოგიური ეს აქ მიხოლმოხეულობა და ამის გამო ძალიან უცხოდ შეიძლება მიიღოს ტრადიციულ მუსიკაში გაზრდილმა, თუნდაც კარგმა და მუსიკალურმა და ნიჭიერმა ადამიანმა. ეს მეორეც ასეთივე მისიონერული რაღაცაა პრინციპში, სადაც ბავშვები სწავლობენ სმენას, უფრო სწორად იმას, როგორ გააფართოვდეს მათში საზღვრები ცნებისა მუსიკა. ხო, და კონსერვატორიის გარდა უნივერსიტეტში სხვა არის ლექსი? ხო, ეს უკვე რამდენი წელია იქ მიდის და ამითი ძალიან კმაყოფილი ვარ, ის ხო ჩემთვის ფასდაუდებელი გამოცდილება, როცა არამუსიკოსებთან მიხდებოდა ამაზე ლაპარაკი. ისე რომ თბილისში ამ თვალსაზრისით სიტუაცია, ხა ვერ ვიტყვი რომ ძალიან სასიხარულოა, მაგრამ ფაქტია რომ ამით დაინტერესებული ხალხი, ახალგაზრდები მრავლდებიან დღითი დღე და ეს მავსებს იმედით რომ თავის დროზე, კი არა, სულ მალე ეს თბილისის კულტურული ცხოვრების უფრო აქტიური და ინტენსიური ნაწილი გახდება. ძალიან მაგარი. ხო. რაც შეგევა შენ ხმაწმილო, დიდი მადლობა იმისთვის, რაზეც ამ ინტერვიუს ფარგლებს გარეთაც გვილაპარაკია, იმიტომ რომ ვიცი შენი განწყობა, ვიცი შენი დამოკიდებულება საქართველოსთან, ვიცი შენი დამოკიდებულება ზოგადად მუსიკალურ კულტურასთან და ეს მაუსებს ძალიან დიდი სიხარულით და იმედით რომ შენი სწავლა ევროპაში რაღაცნაირად ესეთ მეტნაკლებად ეტაპობრივი იქნება და რომელიმე ეტაპზე უკვე ეს ეტაპიც მალე დადგება, ვისურვებდი რომ შენმა უცხოეთში სწავლამ ის პირველი ეტაპის დასრულების შეგრძნება შეიძინოს და მე შენ დაბრუნდა შენ ქვეყანაში, აქ გააგრძელო სწავლაც, იმიტომ რომ ჩვენ გლობალიზებულ სამყაროში ეს ძნელი არ არის, რომ საქართველოს ცხოვრობდე და 1000 თუნდაც ოპერა დადგას ამ სხვაგან და აქ უკვე შენი არა მარტო ცოდნა, არამედ ენთუზიაზმი და შეხედულება ცხოვრებაზე შეზინო შენ შენზე ცოტა უმცოსებს. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა შენ.